რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ დავაკავშიროთ ბატონი ღარიბაშვილის წერილი სწორედ ამ ბრალდებას და იგი ცდილობდა ამ შემთხვევაში ძალიან ლოგიკურია, რომ დავასკვნოთ, რომ იგი ცდილობდა თემის ხელოვნურად პოლიტიზებას, იქიდან გამომდინარე, რომ იცოდა მის მიმართ კონკრეტული ბრალის შესახებ, რომელიც მას მე რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი, სანამ გამოძიება არ დასრულდება და სასამართლო განაჩენს არ გამოიტანს ეს ჩადენილი აქვს ეს დანაშაული თუ არა აქვს ჩადენილი, თუმცა ნუ რა თქმა უნდა ლოგიკა კარნახობს იმას, რომ ამ ყველაფრისგან თავის დაზღვევა უნდოდა და ძალიან ცუდია ზოგადად, რომ ამ მეთოდებით დაიწყო ბრძოლასაც ვერ დავარქმევ, ხო? რაღაცა ტიპის პოლიტიზება, რომელიც ნუ მას ნამდვილად არ ეკადრება. ხოლო იმასთან დაკავშირებით, რომ კორუფციასთან მიმართებით ჩვენ როგორი მიდგომა გვაქვს, ხომ ჩვენ საქმით გვაქვს ეს დამტკიცებული, რომ ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, როგორი თანამდებობის პირია ადამიანი, მაღალი თანამდებობის პირია თუ არ არის მაღალი თანამდებობის პირი, ჩვენი ამჟამინდელი გუნდის წევრია თუ ყოფილი გუნდის წევრია, აბსოლუტურად ყველასთან გვაქვს ანალოგიური და ერთნაირი მიდგომა. ეს მიდგომა არის ის, რომ ჩვენ კორუფციას არ ვაპატიებთ აბსოლუტურად არავის, სადაც გამოიკვეთება ამის ნიშნები და სადაც სასამართლო დაადგენს ბრალეულობას, ნებისმიერი ადამიანი იქნება დაჟილილი კანონის უმკაცრესი ფორმით.